გამარჯობა, მე ვარ გიორგი. დღეს ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი Remington-ის, Philips-ის და Panasonic-ის ტექნიკა. ალტაში კი 7 მაისიდან 18 მაისის ჩათვლით იქნება 50%-ამდე ფასდაკლება თავის მოვლის ტექნიკაზე. Philips-ი ბრენდი, რომელზეც ძალიან ბევრს გსმენიათ და წლების განმავლობაში მოიპოვა ძალიან კარგი რეპუტაცია. ის დაარსდა ნიდერლანდებში 130 წლის წინ და მოიხვეჭა სახელი თავისი ინოვაციურობით და სანდოობით, ტექნოლოგიით, რომელიც ყოველდღიურობას დღითი დღე უფრო და უფრო ამარტივებს. Philips-ის წარმოდგენილი მოდელი არის უნივერსალური. ის გამოიყენება როგორც ტანისთვის, სახისთვის და ასევე თავისთვის. მას აქვს ზომითი დიაპაზონი 0.5 მმ-დან 20 მმ-მდე და აქვს 26 ზომითი საფეხური. მისი აწყობის ხარისხი ძალიან კარგია და ხელს ძალიან კარგად ერგება. ეს რეზინის კორპუსი რაც აქვს, სიმჭიდროვისთვის ძალიან კარგია და ხელიდანაც არ გაგივარდებათ და თვითონ პარსვის პროცესი ბევრად უფრო კომფორტული და არ იქნება დამღლელი. მისი გამოყენება შესაძლებელია წყალქვეშაც, იმიტომ რომ აქვს IPX7 რეიტინგი და შხაპის ქვეშ ჩვეულებრივად შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ. ხელში დაჭერისთანავე ძალიან კომფორტულია და თუღოთ მისაგნებ ადგილებშიც ძალიან ეფექტურად პარსავს. შენ გვაუწყდება ყოველდღიური პროდუქტების დატენვა. თუმცა ეგ არ არის პრობლემა ამ მოდელთან, იმიტომ რომ 5 წუთიანი დამუხტვით გვეძლევა საშუალება, რომ 2 საათი გამოვიყენოთ. მოცემული პროდუქტი Philips-ის სხვა მოდელების მსგავსად არის ინოვაციური. მას აქვს თვითლესავდი თავი და აქედან გამომდინარე ძალიან დიდხანს შეგიძლიათ ის გამოიყენოთ ისე, რომ საერთოდ არ სჭირდებოდეს დაზეთვა. Philips-ის ამ მოდელს აქვს 15 სხვადასხვა ტიპის თავი. პირველი არის მარტივი რკინის თავი, ასევე აქვს ცხვირისთვის და ყურისთვის განკუთვნილი თავი, კანისთვის თავი, რომელსაც სპეციალური მემბრანა აქვს კანის დასაცავად და ასევე აქვს მაღალდიაპაზონიანი სამი სხვადასხვა ტიპის თავი, რომლებსაც ზომების რეგულირება აქვს 3-დან 20 მმ-მდე. მას აქვს ფართო თავი თმისთვის და 4 სავარცხლისმაგვარი თავი. Philips-ი კიდევ ერთ ძალიან საინტერესო ინოვაციას გვთავაზობს მოცემულ მოდელში, რაც არის სკანერი, რომელიც ამოწმებს თმის სიხშირეს და მაგის მიხედვით არჩევს სიძლიერეს. საბოლოო ჯამში Philips-ი ძალიან საინტერესო პროდუქტს გვთავაზობს. ის არის სანდო და ეფექტური. მოდი ახლა კი გადავიცვალოთ ჩვენს შემდეგ მოდელზე. ეს არის Panasonic-ის საპარსი. თვითონ ბრენდი საუკუნეზე მეტი არსებობს. ის დაარსდა იაპონიაში და განთქმული არის სანდოობით და ეფექტურობით. ხელში ძალიან კარგად თავსდება და ბევრად მარტივს ხდის პარსვის პროცესს. მოცემულ მოდელს აქვს მოძრავი ფოლადის თავი. არის როგორც სველი, ასევე მშრალი პარსვისთვის განკუთვნილი და ძალიან ამარტივებს პროცესს მისი წმენდა, იმიტომ რომ შეგვიძლია თავი მოხსნათ და წყლითაც კი გავრეცხოთ. ერთი სრული დამუხტვით 45 წუთი შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს საპარსი. თავი არის უჟანგავი ფოლადის, რაც ძალიან სიცოცხლისუნარიანს ხდის მის გამოყენებას. მას აქვს ელემენტის ინდიკატორი და ყოველთვის შეგვიძლია ვიცოდეთ თუ რამდენად არის იგი დამუხტული. მასში ჩაშენებული ძრავი იძლევა 13,000 ბრუნის საშუალებას წუთში, რაც ძალიან კარგი არის სენსიტიური კანისთვის, იმიტომ რომ ბევრად ნაკლები ძალისხმევა იქნება საჭირო, რომ გავიპარსოთ წვერი. საბოლოოდ შეგვიძლია ვთქვათ, რომ Panasonic-ის ეს მოდელი იდეალური კომბინაციაა ფასის და ხარისხის. ალტაში კი 5 წლიანი ოფიციალური გარანტია გექნებათ. მოდით ახლა გადავიდეთ მესამე მოდელზე. Remington-ი არის ამერიკული ბრენდი, რომელიც წლებია უკვე სანდოობით სარგებლობს. ის აერთიანებს ხელმისაწვდომობას, კომფორტს და ხარისხს. ალტაში კი ძალიან ფართო ასორტიმენტი დაგხვდებათ, როგორც ქალის, ისევე კაცის კატეგორიაში. მოცემული მოდელი ძალიან კარგი გამოსაყენებელია ყოველდღიურობისთვის. ის არის კომპაქტური, ხელში ძალიან კარგად იგრძნობა და ერთი სრული დამუხტვით 9 საათი გამოყენების საშუალებას გვაძლევს. ეს კი ძალიან კარგია მათთვის, ვისაც უყვარს მოგზაურობა. მოცემულ მოდელს აქვს დამატებითი თავი, რომელიც გამოიყენება კონტურებისთვის. მთავარი თავი კი არის ფოლადის და არის მოძრავი, რაც იდეალური არის ყველანაირი სახის ტიპისთვის. მოდელს აქვს LED ინდიკატორი, რომელიც გვიჩვენებს ელემენტის დონეს. აქვს საწმენდი ფუნჯი, მოხსნადი თავი და ასევე შესაძლებელია რომ წყლითაც გავრეცხოთ. მოკლედ რომ ვთქვათ, თუ ეძებ მარტივ, სანდო და უპრობლემო საპარსს, Remington-ის ეს მოდელი იდეალური ვარიანტია შენთვის. ამით კი დაგემშვიდობებით. დამატებითი ინფორმაციისთვის კი შეგიძლიათ ეწვიოთ აღწერაში მითითებულ მულს.